პირველ რიგში მსურს ყველას მივულოცე 26 მაისი საქართველოს დამოუკიდებლობის დღე. დღეს 80 წელი შეუსრულდებოდა საქართველოს ეროვნულ გმირს მერაბ კოსტავას. მერაბ კოსტავას სახელთან ასოცირდება ეროვნული მოძრაობა. ის დიდი იდეა, რომელმაც მოგვიტანა ჩვენი სახელმწიფოს დამოუკიდებლობა. მერაბ კოსტავა არის მაგალითი თუ როგორ უნდა უყვარდეს ყველა საქართველოს მოქალაქეს თავის სამშობლო და იბრძოდეს მისი ეროვნული ინტერესებისთვის. მინდა ხედი მოვიხარო მისი ნათელი ხსოვნის წინაშე.